მაზის სუნი დგას აი. ამის ყიდა რა. ხო გიხარი მოშორდება თქვა ბაბა რა. ჯერ აი ეგრევე წავა. აქ აღარც დაეწერება აღარასდროს. დაეწერება და კიდე წაიშლება. აბა რა რატო? თუ ვერ ვნახეთ და ვერ გადავამოწმეთ ვინ არის, რა პრობლემაა ძმაო? როგორ არ შევხვდებით, არა? აქ ვცხოვრობთ. აქ ტრიალებთ. დღე და ღამე ძმაო და ყველამ რო აი ასე გავაკეთოთ ჩვენ ურმეთში, ან თუნდაც სხვებს რაც დავაბრალოთ თავი და სხვების დახმარება რაც გვინდა ძმა, მე და შენ დავიაროთ და ვისაც სურვილი ექნება, თვითონ დაგვეხმარება. კი ვეტყვით რა წინასწარ რომ დღეს ვაპირებთ დავუშვათ ვარკეთილში ჩასვლას, ხვალ ნახალოვკაში გადასვლას და რა ვისაც სურვილი ექნება, შეგხვდება და ჩვენთან ერთად გააგრძელებს ვთქვათ საქმიანობას და ჯანსაღ მომავალზე ფიქრს და არა აი ამ რაღაცეებზე ფიქრს და ამაში ფუჭად დროის ტარება. რა მაგარი ჩანს რა მომავალ ხალხს მაგ ისე დავაკეთე. აი კიდე რავი შურუპავი ვისაც გაქვთ აი ესეთი. ერთი აჩვენე დავით როგორი ისა აქ პირი როგორი აქვს. აი ესეთი პირით რო იყიდოთ. აი ესეთი პირით რო იყიდოთ, მშვენივრად აშვარეთ საგერ ხელით წვალებაც აღარ გაჭირდება დიდი. მე მიდის. ნელ-ნელა სწრაფ-სწრაფად როგორც არის მიდის და შენ არც არ გვეჩქარება? მუგან, ჩემი პატარების მომავალზე ფიქრში იქნებით და ამას არასდროს არ დავუშვებ. აჰა, ძმაო, წესით დარიგით რა ჩანს დავით, აბა. აღარაფერი, ესეც ერთი კედელი დასრულებულია. ბიჭო, ერთი წარწერა რო დაგჭირდება რაღაცის დაწერის. ხო წერია. ო არა იღებს. აი იქ მე მგონი მძიმე არტილერია უნდა მოვიტანოთ. ო, ეს ცივი ბეტონი რო არის ჩასხმული როგორი პრიალაა და. მაიცა აბა იმას მოვიტან. მიდი აბა. ჰა, წერ? თუ შლი? რავი ამის. რავი, იმედია კი არა იმდენად აღარ ეტყობა რა და. იმდენად კი არა, საერთოდ აღარ ეტყობა. ეხა რაც შევძელით ამ კედელზე ეს იყო. კიდე ნელ-ნელა განვითარდებით, ეხა უკვე ვიცით საქმის სპეციფიკა. გადავიწევით და შემდეგ ლოკაციაზე და შემდეგი ლოკაციიდანაც მორიგი ვიდეო დავწეროთ, ჩავწეროთ. აი იმ სილამაზის ესე გაფუჭება პროსტა არ შეიძლება რა. ესეც ახალი ლოკაციაა. მოვედით. რა ახალი ლოკაცია 20 მეტრა გაქვს გავლილი. ხო, მაგრამ ეხლა ლოკაცია სხვა არის, ერთი და იგივე კედელი. მიდი, მიდი წაშალე, რისთვის გიხდი ფულს? მანქანაც გააცხრე რა, რომ მე დავინახო, თორე მე და ხედველობა ხო იცი? მიდი, მიდი, თუ სხვაგან წაშლი გეტყვით. დიდად. მარტო ის წაშალეთ და ეგ არის. 1000 დოლარი მდიდრული ქალაქი, ხო? არა, მარტო ის ნიკნეიმი. მარტო ნიკნეიმი. აი ესე მაშინ. ბიჭო, არა, თუ წაშლა არის, სულ უნდა წაიშალოს, თუ წაშლა კი არა, სულ უნდა წაიშალოს. არ შეიძლება რა, აქ ბავშვები დარბიან, ძალიან ბევრმა ისიც კი არ იცის რას ნიშნავს ეს ყველაფერი და ეს სამსახური კვირაში 1000 დოლარი დღევანდელი გაჭირვებული ადამიანისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს და აბა რა, რატო? ტიპს რო iPhone 6 აქვს, ძმაო, იმას რო ეუბნები ერთ კვირაში 1000 დოლარს გადაგიხდი ისე რომ არც არაფერი არ გააკეთო, ზღაპარში ნუ ნუ ეგონება თავი. თორე ეგ ზღაპარი ძალიან ბევრს 22, 25, 14 წელი ძალიან ძალიან ძვირი დაუჯდა. ასე რომ სანამ რაღაცას გადაწყვეტთ, მანამდე უნდა იფიქროთ წინასწარ. ნუ და აქ მეორედ აღარ დაწერო ბიჭო არაფერი, თორე არ ვერ. ესეც მორიგი ლოკაცია. აქაც ეხავე განახებთ, რომ ვაფშე ყველაფერი წაშლილია. ოპა. აბა განახე. ეგ არის ძმაო. ესეც პლუს 1. ტატა. ხო გამოიჩოთკა. კადრში, ხო? უეჭველი აბა რა. დავამატოთ ერთი კი არა. მე როგორც ვატყობ, ძალიან ბევრს დავამატებთ რა. ძმობას გაფიცებ. ვეღარ შენ ძმობას ფიცავ. ხო. კარგი, კარგი. ესე შემდეგი ლოკაცია, ინახეთ რა. პირდაპირ ჭიშკარი, საიდანაც შედის ეზოში და პირდაპირ არის წარწერა. თან ყველაზე საინტერესო აქვე არის საბავშვო ბაღი. აი გზის გადასწვრივ. ეხლა ჩვენი ძმა ლევანა დაიწყებს ამ ყველაფრის წაშლას. საკმაოდ მარტივად იშლება. ეს პატარაც არის და იმასთან შედარებით და თან ბეტონიც სხვა არის ეს. აი ეს მელანი მაინც დაინანეთ, თო. ყველაფერი წმინდა რო დაკარგული გაქვთ. პროსტა აი იმის დამწერს რა თავში ჭკუა ქონდა, რამხელა საბავშვო ბაღი გაქვს, გვერდზე აშენებული და აი იმას რო წერ. ესეც ასე. აუ, მე მგონი ეს კარგად მოშორდა. აი კ კ კ წამიშალე ცოტა უკეთესად. აი ცალ დავით. ვშლით ყველაფერს რა, ვშლით წარწერებს კედელზე, ვშლით ტატუებს და ვინც არ მოისვენებს ცხოვრებასაც წაუშლით. Delete. ეგ არის არა? კი, ეგ არის. შენ ძმობას ფიცავ. ყველაფერი მშვენიერია, გადავდივართ შემდეგ ლოკაციაზე. რომ მართლა ადამიანი გამოახედე რა, რომ აი აქ ბაღია. კი, წეღან გადავიღე. ხო, აი რა ჯერა ჭკუა გაწერინა. ან რა სულ არ მოგვწევია ბევრი სიარული? აი კიდე ერთ 100 მეტრში. მორიგი აგერ კირას და ირას დიდი ალბათობით ძაღლი და მეპატრონე არიან ქვემოთ ეგრევე. და აი ზოგადად ცოტა ნორმალურად მოხატული კედელი და კიდე ჩაკვეხებული აი ეს წარწერა. ცოტა რთულად სასაშლელი. ჩემო დავით თორე. აი ეგრევე გზა. უკან კორპუსი. აქეთ მხარეცაც გზა. ცოტა ისეთ ადგილას არის ეს აქ ხალხი ნაკლებად ბავშვებიც ნაკლებად მოძრაობს, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? მთავარი ის საკითხია რომ არის. არ უნდა ეწეროს თუ არა. ფრთხილად. ცოტა ინსტრუმენტიც არ გიწყობს დღეს ესე რაღაც მომზადებლად, მაგრამ რაც ვიცით, რეისსაც გამოვიყენებთ, როგორც გამოვიყენებთ. სხვებიც თუ მოგვაწვდია რამე ასე უკეთესად და სწრაფად როგორ ვქნათ. ნუ აი იმის რა, ან გიფსო ან შპაქლი ან რაღაცა ეგეთი კარგია რა. პატარა ჩანჩქერები ეს ესე. ხო. უცებ გააკეთო რა, ორი-სამი შპაქლი უნდა ეხა ამას დიდი არაფერი არ უნდა. არ ვიცი რატო ვფიქრობ. რა სახით წააშლევინე? ვშლით, მაგრამ ეტყობა. ცოტა ხანში იმედია აღარ შეეტყობა. არა, სადღაც შეეტყობა დავით, აბა დაიცა მარცხენა. ორი არ მომცა ღმერთმა კაცო. ესეც ჩვენი მორიგი ლოკაცია და შემდეგი ლოკაციიდან უკვე ჩაგერთვებით შემდეგში. და ეს.